Biblia. Scarea ca a venit orice s-a coținut și a morțiat pe lisată, în urmă, domnul i-a dus să te mai bun. Ora, supristeb, ჩვენ შავთვალეთ აუცილებლად და საჭიროდ რომ მას ანგარიში ჩაევარებინა საზოგადოებისთვის თუ როგორ წარიმართა ევროპის სასამართლოში საქმის განხილვა. ოპტიმისტურად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ ძალიან ძლიერი იყო ის არგუმენტები, რომელიც წარედგინა სასამართლოს. Მოლოდინი არის იმის, რომ დაკმაყოფილდება სარჩელი, მაგრამ ამას ბუნებრივია უნდა დაველოდოთ. Თავარი არის ის, რომ საზოგადოება იყოს სწორად ინფორმირებული, როგორ მიმდინარეობს ეს საქმე და რაც თავარია დღეს საზოგადოებაში უნდა გავაჩინოთ იმის განცდა, რომ სამართალი ყოველთვის იპოვის თავის გზას. სიმართლე ყოველთვის გახდება ცნობილი და ჩვენ თუ არ გვინდა, რომ ესეთი ტრაგიკული ფაქტები, როგორიც იყო გირგვლიანის მკვლელობა, აღარ განმეორდეს, სიმართლე უნდა ითქვას, ვინცაც მიუძღვის ბრალი და დამნაშავე ის უნდა დაისაჯოს და მომავალში ჩვენ ვაპირებთ საზოგადოებასთან ერთად ისეთი ცვლილებები განვახორციელოთ, რაც უზრუნველყოფს, რომ გამოძიება იქნება მეუკერძოებელი, სასამართლო იქნება დამოუკიდებელი და რეალურად ადამიანებს შიშის გარეშე შეეძლებათ იცხოვრონ საკუთარ ქალაქში და საკუთარ ქვეყანაში.